ხალხთან ხათუნა თქვენი პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა თამარ კორძაიამ არჩევანის პირდაპირ ეთერში პროკურატურას მიმართა გამოძიების დაწყების მოთხოვნით. ხომ არ გეგმავთ წერილობით მიმართვას უკვე საგამოძიებო ორგანოებისა? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. კი, გუშინ არჩევანის ეთერში გაზღვერდა ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ხდებოდა ფარული ჩანაწერების ვაჭრობასთან დაკავშირებით შეთავაზებები და ამის შესახებ ისაუბრა დავით საყვარელიძემ და დაადასტურა ნიკა გვარაგმიამ. ამავე გადაცემაში იქვე პარტიის რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკურმა მდივანმა თამარ კორძაიამ მიმართა პროკურატურას, რომ დაუყოვნებლი დაწყებული იყო გამოძიება, რადგან გაჟღერებული ფაქტები და ინფორმაცია სრულიად საკმარისი იყო იმისთვის, რომ გამოძიება დაწყებული იყო უკვე და დღეს მოგვესმინა პროკურატურის პოზიცია, თუმცა პროკურატურა დუმს და არც ჰქონია დიდი იმედი, რომ ის უკვე დაიწყებდა გამოძიებას. როდესაც გვესმის ამ ტიპის ურთიერთბრალდებები, ერთადერთი, ვისაც შეუძლია დაასრულოს ეს ამაზრზენი ვითარება, რაშიც ამყოფებს ხელისუფლება მთელ საზოგადოებას და არ დაწყებულა ეს გუშინ, დიდი ხანია უკვე, ასე არის ხელისუფლება, სახელმწიფო, რადგან მას აქვს ძალაუფლება, მის ხელშია საგამოძიებო სტრუქტურები, მას ყავს უსაფრთხოების სამსახური და მხოლოდ თუ საუბრობთ ზეწოლაზე, მთელი პტვირთი პასუხისმგებლობის არის ხელისუფლებაზე, რადგან მას შეუძლია ეს დაასრულოს. მაგრამ სამწუხაროდ ხელისუფლება აბსურდზე ამატებს იმის ნაცვლად, რომ გამოძიება მართლა დაიწყოს. სამწუხაროდ დღეს ჩვენს ვითარებაში ხელისუფლებას აქვს აბსოლუტური ძალაუფლება და ამ აბსოლუტურ ძალაუფლებას აგრესიულად იყენებს ყველა მიმართულებით სასამართლო, სადაც დღეს უკვე დაამტკიცეს პირდაპირ ხელისუფლების წარმომადგენელი საკონსტიტუციო საკონსტიტუციო სასამართლოში მოსამართლედ პირდაპირ პოლიტიკური ლოიალობით. მედია ხედავთ რა ვითარებაც არის რუსთავი ორთის საქმესთან დაკავშირებით, პირველი არხის საქმესთან დაკავშირებით, რუსთავი ორთან დაკავშირებით, ესე იგი კერძო დავა დაარქვა ხელისუფლებამ ამას და თითქოს საზოგადოება ვერ ხვდებოდეს რა ზეწოლის ქვეშაა და რა შეტევის ობიექტია რუსთავი ორი და ბოლოს თვითმართველობა, რომელიც დაიმონა ასევე ამ ხელისუფლებამ და ნაზღაიძის საქმე, სადაც მერიამ აბსოლუტურად თითგოს და სამართლებრივად სწორად გაფორმებული დოკუმენტებით მოისყიდა პირდაპირ კორუფციულ გარიგებაში შევიდა მოსამართლესთან. ეს არის დღეს აბსოლუტური ძალაუფლების შედეგი, რაც მივიღეთ. მე მინდა შეგახსენოთ პრემიერის განცხადება, რომელიც ზუსტად ერთი წლის წინ გააკეთა მან 2016 წლის მარტში, როდესაც ფარული ჩანაწერები გამოქვეყნდა და მუქარები გვესმოდა, მაშინ მან თქვა, რომ ეს იყო მისი პირადი ღირსების საქმე, სახელმწიფოს ღირსების საქმე, რომ ეს საქმე გამოძიებულიყო და სამაგალითოდ დასჯილიყო დამნაშავე იმისთვის, რომ მომავალში არ გამოეობრიყო მსგავსი ფაქტები. ერთი წელი გავიდა, ჩვენ არც დამნაშავე გვინახავს დასჯილი და არც ვერც ღირსებას ვერ ხედავ დღევანდელი ხელისუფლების, რომ ისე გამოეძიებინათ მაშინ ეს საქმეები, რომ დღეს უკვე ამ ამაზრზე ვითარებაში, როდესაც სრულიად გაურკვეველია რა ვითარებაში ვართ, ურთიერთბრალდებები გვესმის ყველა მხრიდან და დღესაც გამოუძიებელია ეს საქმეები და პროკურატურა საერთოდ არც აპირებს, რომ გამოძიება დაიწყოს, ესე ჩანს, იმიტომ რომ დღეს უკვე უნდა გაკეთებულიყო განცხადებები. დღეს ჩვენ გვყავს ხელისუფლება, რომელიც დუმს, პრემიერი, რომელიც შეგახსენებთ, ღამის კლუბებთან დაკავშირებით განცხადებას უძღვნიდა ღამის კლუბებს მთავრობის ხდომაზე. დღეს ის დუმს, როდესაც ღრმავდება ეს პროცესი ურთიერთბრალდებების და ფარული ჩანაწერებისა აპელირებით, რომელიც ავთენტურობაზე არავინ არ ლაპარაკობს და პირდაპირ მიდის უდანაშაულობის პრეზუმციის დარღვევა. ეხლა დღეს ჩვენ სამწუხაროდ ამ ვითარებაში ხელისუფლებას აქვს სახე ნაზღაიძის, ეს არის თითქოს და სამართლებრივად კარგად გაფორმებული დოკუმენტაციებით მოსყიდული მოსამართლე და მაღლაფერიძე, რომელიც ესე ფსევდოგამჭვირვალობით დაინიშნა დირექტორად პირდაპირ ივანიშვილის კადრი და ხედავთ რა პროცესებიც მიდის პირველ არხზე. ეს ორივე პროცესი არის ბიუჯეტის ხარჯზე, ჩვენს ხარჯზე, ჩვენი გადასახადების ხარჯზე და ძალიან სამწუხაროა, მაგრამ მინდა საზოგადოებას ვუთხრო, მე ვერ დავამშვიდებს მათ, იმით რომ ეს აგრესიული და ძალადობის პროცესი აბსოლუტური ძალაუფლებისგან, ამ ხელისუფლებისგან დასრულდება მალე. ეს გაგრძელდება და ვარეს მაგალითებსაც მივიღეთ ძალიან მალე, მაგრამ ამის შეჩერება ჩვენ შეგვიძლია თქვენთან ერთად, საზოგადოებასთან ერთად, მუდმივი კონტროლით ამ ხელისუფლების. ყველა ნაბიჯის გაკონტროლებით და ბუნებრივია თავისუფალი მედია. და პრინციპში როგორც ძირითადად მართველი გუნდი პროცესში ხელისუფლების ჩართულობას გამორიცხავს. იმ შემთხვევაში თუ კი თქვენი შეფასებები და ასევე ოპოზიციის და არასამთავრობო სექტორის შეფასებები მართალია და ეს პროცესები, რომელთა მონაწილეც ჩვენ ვართ, მიმდინარეობს ხელისუფლების ჩართულობით და მიზანმიმართულად, რა უნდა იყოს მიზანი? რა არის საბოლოო შედეგი?
შედეგი რომელიც წავაც მე არ ვამბობ რომელი მხრიდან მიდის ეს მიზა მიმართულად მაგრამ როდესაც საუბარია მოსამართლეებზე ზეწოლაზე ფარულ ჩანაწერებზე ურთიერთბრალდებებზე სხვადასხვა ინფორმაციაზე რომელიც არ დასტურდება ან დასტურდება ფარული ჩანაწერები გვაქვს რომელიც არ ვიცით ავთენტურია თუ არა ასეთ ვითარებაში მთელი პასუხისმგებლობა ტვირთი პასუხისმგებლობის აწევს ხელისუფლებას იმიტომ რომ ხელისუფლებას აქვს ძალაუფლება მის ხელშია საგამოძიებო სტრუქტურები ყველაფერი შეუძლია მას გააკეთოს იმისთვის რომ გამოძიება დაიწყოს გამოიძიონ ყველა ეს საქმე და საზოგადოებას ვუთხრათ რაშია საქმე და რასთან გვაქვს საქმე ეს ტვირთი არის ხელისუფლებაზე ამის გამოძიება არ შეუძლია არც ერთ ცალკეულ პოლიტიკოს არც არასამთავრობო ორგანიზაციას არც პარლამენტარებს ეს შეუძლია საგამოძიებო სტრუქტურებმა გააკეთონ მაგრამ ამის მზაობა ხელისუფლებიდან არ არის და სწორედ ამიტომ ჩდება უამრავი ეჭვი რომ ამაში შეიძლება ამასთან დაკავშირებული იყოს ხელისუფლება, რომელსაც აქვს აბსოლუტური ძალაუფლება, რომელიც ძალადობს ყველა მიმართულებით, არამარტო სასამართლო მიმართულებით და დღევანდელი დანიშნობა ქალბატონი კობახიძის არის პირდაპირი ამის დამადასტურებელი, ის არის წარმომადგენელი ხელისუფლების, ის არის ადამიანი, რომელიც ყოველთვის გაამართლებს ხელისუფლების გადაწყვეტილებებს და არ ამგონია ვინმეს მოლოდინი ჰქონდეს, რომ ეს არის სხვანაირად პოლიტიკური ნიშნითაა ის დანიშნული და მედიასთან დაკავშირებული პროცესები, უკვე პირველ არხზე განვითარებული პროცესები, ბიუჯეტის ხარჯზე ჩვენ ვიღებთ დახურულ ტელევიზიას პირდაპირ არჩევნების წინ, როდესაც ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ პოლიტიკურ პარტიებს წინას არჩენოთ არ ქონდეთ თავისუფალი ეთერი, არ ქონდეთ დებატების საშუალება. დებატების საშუალება თუ არის რომელიმე სხვა არხზე, მაგალითად რუსთავი 2-ზე, იქაც ხედავთ, რომ ყოველდღიურ რეჟიმში მიდის შტურმი ყველა მიმართულებით, სასამართლო იქნება ეს, თვითმართველობა იქნება, სადაც ხედავთ, ხო კაბინეტებში იკეთებიან საკრებულოს წევრები, იმიტომ რომ პასუხები არ აქვს ნაზღაიძის საქმეზე, სადაც ხელი ისე აუწეს და ისე დააჭირეს ხილაქს რომ მომხრები იყვნენ ამ განკარგულების და გადაცემის მთელი ქონების და მილიონიანი გარიგების რომ ინფორმაცია სრულად არ იყო მოწოდებული საკრებულოში. მერია არის აბსოლუტურად დამონებული ცენტრალურ ხელისუფლებას და ერთი ადამიანის ხელისუფლებას. აბსოლუტურ ძალაუფლებას მოაქვს ამ ტიპის პრობლემები და ეს პრობლემები გაღრმავდება სამწუხაროდ და მხოლოდ ყოველდღიური კონტროლით და თავისუფალი მედიითა შესაძლებელი ამ ყველაფრის კონტროლი, რომელზეც ყოველდღიურად ხორცელდება შტორმი. ქალბატონო ხაზმა, დიდი მადლობა რომ გვერთვებოდით. ხაზმა სამნიძე რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე იყო კურიერის სტუმარი და